მოგესალმებით, ვიდეო ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო, სიბრძნის ტარო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. გზის გასაღარზე. რომელ გზაზეთ გახართ და რომელ გზა უნდა აირჩიოთ? გავინახოთ. გზის გასაღარზე ხართ, რომელ გზაზეთ გახართ და რომელ გზა უნდა აირჩიოთ? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. გზის გასაღარი. რომელ გზაზეთ გახართ და რომელ გზა უნდა აირჩიოთ? პირველი ვარიანტისთვის. გზა, რომელიც მარცხნივ მიდის. გზა, რომელიც პირდაპირ მიდის. და გზა, რომელიც მარჯვნივ მიდის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვსაუბრობ, ვისთვისაც წამოვა ინფორმაცია. ესე იგი, ხუთ-ხუთი არკანია ყველა გზაზე, ხო? ნახეთ. პირველი ვარიანტისთვის გაიშალა ჯერ ტარო. ესე გამოიყურება. გზა, გზის გასაღარზე გეხართ თქვენ. მარცხნივ გზა, პირდაპირ და მარჯვნივ. აირჩიეთ თქვენი ვარიანტი. თქვენი გზა, აირჩიეთ თქვენი გზა, მოახდინეთ კონცენტრაცია, ან მარცხენა, ან პირდაპირ, ან მარჯვნივ. და აი იმ გზით უნდა იაროთ. ის გზა მოგიტანთ ბედნიერებას. მოახდინეთ კონცენტრაცია, რომელიმე აი ამ გზაზე, ამ სამი გზიდან რომელიმეზე მოახდინეთ კონცენტრაცია. დავიწყოთ. პირველი, მარცხენა გზა. მარცხენა გზა. რას მოგიტანთ მარცხენა გზა? პირდაპირ გზა. რას მოგიტანთ პირდაპირ გზა? და მარჯვენა გზა, რას მოგიტანთ მარჯვენა გზა? ესე იგი, აქ რა ხდება, ნახეთ ახლა. მარცხენა გზა, რას მოგიტანთ? მარცხენა გზა მოგიტანთ უსიამოვნებას, უთანხმოებას. იქნებით გაღიზიანებული, მიუხედავად იმისა, რომ იბრძოლებთ, მაგრამ მაინც უკმაყოფილო იქნებით, მაინც განერვიულებული იქნებით, რაღაცას ვერ მიაღწევთ. იმედგაცრუება გექნებათ, მიუხედავად თქვენი ამბიციისა, თქვენი თამამი ნაბიჯებისა. მაინც გექნებათ იმედგაცრუება, აი ნახეთ. თქვენი ფიქრები,
გზების გამოსავალის ძიების აი გამოსავალზე ფიქრობთ რა როგორ მოიმოქმედოთ, თუმცა აქვე არის გამოსავალი, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ. შემდეგ ეს მხოლოდ მოგცემთ აი ესეთ გამოცდილებას, რომელიც მარტო გამოცდილება იქნება, გესმით? მარტო გამოცდილება და აი ეს გზა არ არის რა მოკლედ, აი ესეთი წარმატების გზა. თუ არ ჩავთვლით იმას, რომ თქვენ მიიღებთ ძვირფას გაკვეთილს, ძვირფას გამოცდილებას, მოკლედ აი ეს მარცხენა გზა თქვენთვის არ არის მაინც და მაინც დიდი მატერიალური რაღაც და წარმატების მომტანი. რაც შეეხება ახლა შუა გზას ვნახოთ აბა. თქვენი ბრძვით მარტო განთავისუფლება გინდათ, რაღაცა შენელებულია თქვენი ცხოვრება, იცით, რაღაცა ნელა დორეთ მიმდინარეობს რაღაცნაირად და ამისი შემფერხებელი ფაქტორები არის, რა თქმა უნდა. ამისი შემფერხებელი ფაქტორები არიან ადამიანები, სიტუაციები. თქვენ აქ ჩანხართ, რომ იყო ამ გამოცდილებით გამდიდრებული ადამიანი, მაგრამ მარტო მარტოობაში იმყოფებით თქვენ, ჩემო კარგო. მარტოობაში და ბედის იმედად დარჩენილი, რომ ოდესღაც რაღაცა იქნება და ამითი გაიხარებთ. აი ეს შუა გზა არის ესეთი. თუმცა გამოცდილებებით რაღაცა გამდიდრებული და აი რაღაცა ესეთი, მაგრამ მარტო. რა შეეხება მარჯვენა გზას? მარჯვენა გზა სუფთასულის ადამიანი, რომელიც მიაბიჯებს ცხოვრებისე ამ გზაზე, მას ხვდება ძალიან ბევრი დაბრკოლება, ეჭვიანობა, ხალატი, აგრეთვე რაღაცა თამაში, დამარცხება. ეს თამაში შეიძლება იყოს ცხოვრებისეული თამაში და არა ტოტალიზატორი, ხო გესმით? ეს არის ცხოვრებისეული რაღაცა თამაშები. ჩვენი ცხოვრება რაღაც თამაშებისაგან შედგება, ხო ესე? პატარ-პატარა თამაშებისაგან. ეს არის თამაში ურთიერთობაში, თამაში საქმიანობაში, თამაში სწავლაში და აი ყველგან, მოკლედ, თამაში გავდივართ ფონსაზე და ასე ვცხოვრობთ. და სულ რაღაცის იმედად, რომ აი სულ რაღაც მოლოდინის რეჟიმში ვართ, მოლოდინის რეჟიმში, რომ აი ეს უნდა შეიცვალოს. მოდი ახლა ამას გავაკეთებ და აი ეს როდის გაკეთდება? და ვართ ახლა იმის მოლოდინში, როდის შეიცვლება ის რაღაცა. მერე ის რო შეიცვლება, მერე ახლა სხვა რაღაცას დავსახავთ და აი ასე. ეს არის ჩვენი ცხოვრება. და აი აქ ჩანს თქვენი მარჯვენა გზა ამ სამი გზიდან ყველაზე მშვიდობიანი, ყველაზე წარმატებული, ყველაზე კარგი არის ისევ მარჯვენა გზა. თუ არ გავითვალისწინებთ აი ამას, თავგადასავალი ბავშვივით სუფთასულის ადამიანი მიაბიჯებს რაღაც ძალიან ისეთ სამყაროში, რომელსაც ვარდისფერ ფერებში უყურებს. ამ სამყაროში მას ის შეხვდება უფრო სწორად ღალატს, იმედგაცრუებას, მაგრამ მაინც თავის სიმაღლეზე დგას, მაინც ენერგიულად განაგრძობს გზას, მაინც დასახულ მიზნებს აწვება. ეს ადამიანი საკმაოდ ამბიციურია და ამბიციურობა სულაც არ არის ცუდი. ამბიციურობას ეს ადამიანი მოყავს მოძრაობაში, შური, ამბიციურობა, ეს არის ადამიანის მოძრაობაში მომყვანი. ნუ შური არ უნდა იყოს ახლა ისეთი, რომ ვიღაცას მაგალითად კვანტი დაუდო და გადაჩეხო, ხო, ხრამში. შური უნდა იყოს თეთრი. თეთრი შურით უნდა იყოს. აი მაგალითად დაინახავთ ვიღაცას კარგ მდგომარეობაში, ხო, ბედნიერი, საყვარელ მამაკაცთან ერთად არის, საყვარელ ქმართან და ლამაზი ოჯახი და ასე შემდეგ, ხო? თქვენ უნდა ეცადოთ, რომ თქვენც იყოთ ისეთი. გესმით? და არა ის კი არ უნდა ეცადოთ, რომ ის გააუბედუროთ. არა, არავითარ შემთხვევაში. თქვენ უნდა ეცადოთ, თქვენ უნდა დაინახოთ მასში ნიმუში, მაგალითი, რომ აი ისეთი უნდა იყოს თქვენც. გესმით? ესე იგი, ჩვენ შური გამოვრიცხეთ აქ, შური არ მიგვიყვანს გამარჯვებამდე.
აი აქ თქვენი დიდი ენერგია ჩანს, დიდი ამბიციურობა, რაღაცის აი მიზნის მიღწევის დიდი სურვილი. ძალიან დამთმობი ხასიათი თქვენი გულის ენერგეტიკული არხი, არ ვიცი, სიყვარულით არის სავსე, ხართ მიმტევებელი, უსაზღვროთ მომთბენი, სიყვარულით სავსე. თქვენი მტერიც კი გიყვართ, მტერიც, და ეს არის პირდაპირ პიროვნული გამარჯვება, მინდა გითხრათ, თქვენი პიროვნული გამარჯვება. და ბოლოს აქ ჩანს, ეს არის სიმწიფე, მენტალურ დონეზე მომწიფებული ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ რაღაცას გადაიტანს ცხოვრებაში, მიიღებს ბევრ გამოცდილებებს გესმით, და როცა მზად არის უკვე, რომ აი დაისვენოს, როცა მზად არის, რომ მიიღოს ეს სამყარო თავისი სილამაზით, თავისი ხიბლით, გესმით, აი ეს მარჯვენა გზა, მოკლედ ამ სამი გზიდან ეს მარჯვენა გზა მომწონს ყველაზე მეტად. ეს მარჯვენა გზა არის მისაღები თქვენთვის. სხვა გზები თქვენთვის მისაღები არ არის. სხვა გზები არის უფრო დამღლელი, უფრო რაღაცა ისეთი ცხოვრების შემნელებელი და ასე შემდეგ. ხო, მოკლედ ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა მეორე ვარიანტისთვის რა პასუხს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, უბრალოდ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ოშოძენ ტაროს მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ. ასე იგი, ვშლით ჩვენ ტაროს ასეთ თემაზე: რა გზას აგეხართ, რომელი გზით უნდა იაროთ? რომელი გზით? გზის გასაყარზე დგეხართ, რომელი გზით უნდა იაროთ? რომელი გზა მოგიტანთ თქვენ მშვიდობას, ბედნიერებას, სულის სიმშვიდეს? ნახოთ აბა, რომელი გზა მოგიტანთ. მეორე ვარიანტისთვის: გზის გასაყარზე დგეხართ. ეს არის სამი გზა, თქვენს წინაშე არის სამი გზა. გზაჯვარედინი ფაქტიურად, ხო? გზაჯვარედინია. ესე და მესამე მარჯვნივ გზა. გზა მარჯვნივ. აირჩიეთ რომელიმე გზა. აირჩიეთ და რა თქმა უნდა, მე რო ვისაუბრებ, სხვა გზებსაც გადახედეთ. სხვა გზებსაც გადახედეთ. 5 5 5. აი ესე. აი ეს სამი გზა არის. გზის გასაყარზე დგახართ, ფაქტიურად გზაჯვარედინზე. ამოირჩიეთ რომელიმე გზა. მოახდინეთ კონცენტრაცია რომელიმე გზაზე. ეხლა არ არის აუცილებელი, რომ დაუშვათ ის გზა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. შეიძლება სხვა გზები რეზონირდეს, გესმით? აი გააჩნია ახლა საუბრის დროს რომელი ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რომელიც უფრო ახლოს იქნება, რომელიც უფრო მიესადაგება თქვენს სიტუაციას, აი ის ვარიანტი იქნება, აი ის გზა იქნება, და მაქედან მიხვდებით, რომ აი ამ კონკრეტულ გზას უნდა გაყვეთ. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ოხო, ეს მარცხენა გზა არის ძალიან მძიმე.
გარმული კარტი, რაღაცა თავგადასავლები, ზა მარცხის, ფაქტიურად მარცხის გზა არის, მარცხენა გზა. მარცხენა გზა არის მართლა დამარცხების გზა არის რა, აი, კარმული, ძიმე, რაღაც წარსულში ჩარჩენილი ადამიანი. აი, როცა საშველი არადგება ადამიანს, რაღაცა წარმატების წინსვლის ბედნიერებს, რაღაც ჩაკეტილობა. ჩაკეტილობა, საშინელი ჩაკეტილობა, აქედან სტრესი, საშიშროება, კარმა, კარმული მძიმე არკანი, როცა ადამიანი მაგათ ისეთ სიტუაციაში ვარდება, რომ არ იცის როგორ მოიქცეს, ჩიხშია ფაქტიურად, ხო? და შიში იპყრობს. ცნობიერი არის დაკეტილი. აი ეს ორი ფიგურა, ესენი რომლებიც კეტავენ ცნობიერების გზას. ფაქტიურად თქვენ ვერა, აი ამ გზას რომ გაყვეთ ამ გზას, ხო? ბოლომდე ვერ გახვალთ. ძალიან მძიმეა, მძიმე გზაა ეს. შემდეგი ვნახოთ, აბა, შუა გზა. შუა გზა, რაც შეეხება ახლა შუა გზას, ნახეთ რა ხდება. აქ დიდ საშიშროებაში ხართ თქვენ, ახლა რასთან დაკავშირებით მე გეტყვით. შეიძლება ადამიანია თქვენს გვერდით ისეთი ადამიანი, რომელიც არის ორსახოვანი ადამიანი. თან გეუბნებათ, რომ ნუ გეშინია, მე შენს გვერდით ვარ და თან მეორე მხრივ გეუბნებათ, მომყევი ჩემ გზაზე, მე მშვიდობიან გზაზე გაგიყვანთ. გაიგე, გაიგეთ და აი ეს არის ორსახოვანი გზა, რომელიც პოლიტიკას იყენებს რაღაც თქვენთან, რაღაცის გამო, რაღაცის მიღება უნდა თქვენგან, გესმით? და თქვენ ამ დროს ამას ვერ ამჩნევთ ვერაფერს და რო იტყვენ მინდობილი ხართ ბედს. ჩემო კარგო ჯობია, აი რაღაც აი შუა გზა ჩანს რაღაც აი ესეთი. ძალიან ნელა მიმდინარეობს თქვენი, აი ამის გამო რაღაც ეს შემაფერხებელია. შემაფერხებელი აი სიტუაცია შეიძლება ადამიანიც და აი აქ ჩანს გაშვება. ერთხელაც იქნება ეს სიტუაცია თქვენგან გავა. ერთხელაც იქნება, მაგრამ რატო უნდა მოიტყოთ თავი? მოკლედ ეს გზა ესეთია, შუა გზა. მართალია გადის თქვენგან, მაგრამ ეს უნდა გაიაროთ. შემდეგ მესამე მარჯვენა გზა ვნახოთ, აბა. მარჯვენა გზა, ჩემო კარგო. მარჯვენა გზა, აქ ჩანს პიროვნება, მარჯვენა გზაზე ჩანს პიროვნება, რომელიც ისეთ რა გამოინთავისუფლებს თავს რაღაცა მარწუხებისგან. მას გონია, რომ რაღაცა აჰა, დამადგა საშველი, მაგრამ ასე არ არის. ამას იტყვის თუ არა, იმ წუთში გამოუჩდება ვიღაც პიროვნება, რომელიც ტვირთად დააჯდება კისერზე. ან და როგორც იცით, აი პარაზიტივით რაღაცა ესეთი, რაღაც პარაზიტივით ადამიანი, რომელიც გაძლევთ რაღაც მითითებებს, რაღაც სიტუაციას გიმძიმებთ. ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის, მოსაშორებელი ტვირთია. მოსაშორებელი ტვირთი. თქვენ იმისთვის გამოხვედით ასპარეზზე და იმისთვის გამოხვედით მატერიალურ სიკეთეზე, რომ ესეთი ტვირთი დაგედგათ კისერზე, არა ჩემო კარგო, თავი შეიბრალეთ და გამოდით, მოიშორეთ ეს ტვირთი. ეს არის ფაქტიურად ენერგოვამპირი ერთგვარი, რომელიც თქვენ ენერგიას გაცლით. ენერგიას გაცლით და დამიჯერეთ, მე თქვენ ცოტახანში აღარ ივარგებთ თუ ეს არ მოიშორეთ თავიდან. რატო უნდა ყვებოთ ვიღაცა თქვენი ენერგიით, ხო ესია რა? ხო, მერე შემდეგ რა ხდება ახლა? ამ გზას თუ გაყვებით, თქვენი გამოცოცხლება, თუ რაღაც აცნობიერებთ თითქოს თქვენს ამ მდგომარეობას, თქვენ ყველაფერს ამას ხვდებით. ამას ხვდებით თქვენ ყველაფერს, რა ხდება თქვენს თავს. მარჯვენა გზა არის ესეთი. მე გეუბნები თქვენ აი ამ გზას, რომ გაყვეთ რა მოხდება. აქ ჩანს თქვენი თითქოს რაღაცა, აი როგორ გითხრათ, გააზრება. იაზრებთ, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში და აი ნახეთ, უკვე თქვენ ცხოვრებაში ბედნიერების დრო დადგა, ბედნიერების დრო, მაგრამ რა ხდება, იცით? თითქოს აი ისე ხართ რაღაცა, გული გაქვთ ისე გაქვავებული, რომ აი დიდი სიამოვნებით იტირებდით, თითქოს ცრემლიც კი აღარ მოგდით, რაღაც აი ისე ხართ გაუხეშებული. საკმარისია ვინმე დაგილაპარაკოთ ძალიან თბილად მეგობრულად, რომ აი ესევე ღაპაღუპით წამოგივათ ცრემლები. რაღაც ისეთი მდგომარეობა გაქვთ და ჯობია ისევ განთავისუფლდეთ. ცრემლები წმენს ჩვენს სულს, ჩვენს ორგანიზმს, ჩვენს ფიზიკურ სხეულს. ცრემლები აუცილებელია.
ცრემლებს თავისი დანიშნულება აქვს, შემოკარგო, როცა საჭიროა, უნდა ვიტიროთ კიდევაც. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, შემოკარგებო. მეორე ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. გზაჯვარედინზე დგეხართ და არ იცით რომელ გზას დაადგეთ. აი რა ვიცი, ესეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ოშო ცენტარომ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო. მოიწონეთ, ეს დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციოთ ტაროს არხის წარმატებისთვის და საერთოდ ჩემი და თქვენი აი ამ რაღაცა თანამშრომლური ურთიერთობისთვის. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ ხართ ჩემთან. დიდი მადლობა. კიდევ რა მინდოდა მეთქვა, ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს გაშლა, ანუ რას ნიშნავს პერსონალურად? ჩვენ ახლა გავშალეთ საჯაროდ, ხო? საჯაროდ, რომელიც, ნუ სავარაუდოდ ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა და ან რეზონირდება და ან არა და მოკლედ აი ესე რაღაც უზუსტობა, ხო, საჯარო გაშლაში. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. იმისათვის რომ გავშალოთ პერსონალურად, ამიტომ უნდა დამეკავშირდეთ ჩემს ტელეფონის ნომერზე 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც, გადახედეთ, ამოირჩიეთ იქიდან რომელიმე აპლიკაცია, Viber-ი, WhatsApp-ი, Messenger-ი ან Skype-ი, დამირეკეთ, დამეკავშირდით და დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე, ჩემო კარგებო.